ქართული ხუროთმოძღვრების ერთ-ერთი გამორჩეული ძეგლი, კაცხის მაცხოვრის შობის სახელობის ტაძარი ჭიათურის ერთ-ერთ რაიონში სოფელ კაცხში მდებარეობს. მონასტერი ოდესღაც დიდი კულტურული ცენტრი ყოფილა. აქ გასულ საუკუნეებში ნაყოფიერი შემოქმედებითი მუშაობა მიმდინარეობდა. კაცხის ტაძარი მე-11 საუკუნეების მიჯნაზე აუგიათ. მე-11-16 საუკუნეებში იგი წმინდა სამების სახელობისა ყოფილა და თავიდანვე ბაღვაშთა ძლიერ ფეოდალურ საგვარეულო ტაძარს მათ საძვალეს წარმოადგენდა. კაცხის ტაძარში მრავალი სიწმინდე ინახებოდა. ამჯერად კაცხის მაცხოვრის ხაზზე შევაჩერებთ ყურადღებას. ამ უნიკალურ საგანძურს უფრო ახლოს ხელოვნებათმცოდნეობის დოქტორი ელენე კავლელაშვილი გაგვაცნობს. ცენტრალური ნაწილი მაცხოვრის ნახევარფიგურა ფერწერით არის შესრულებული, ხოლო ხატის ფონი მაცხოვრის შარავანდი და ჩარჩო მოოქრილი ვერცხლის ფირფიტებით არის დაფარული. აქ ჩვენ გვაქვს ვაზის სტილიზებული ფოთოლის წრეში ჩაწერილი ვარიაცია გამოყენებული, რომელიც შემუშავება ქართულ ლითონქანდაკებლებაში მე-12 საუკუნეს უკავშირდება. ძალზედ საყურადღებოა საქტიტორო წარწერა, რომელიც ხატის ფონზე გახლავთ განაწილებული. აქ იხსენიება ერისთავთერისთავი კახაბერი, წარწერა ასეთი შინაარსისაა, წმიდაო სამებაო ერთღმერთო, შენ და მფარველ ექმენ ორთავე შინა ცხოვრებასა, ერისთავთერისთავსა კახაბერს. საინტერესოა ის გარემოება, რომ რაჭის ერისთავთერისთავი კახაბერისზე მოხსენიებულია წმინდა მეფე თამარის გვირგვინის დადგმის დროს. კერძოდ ისტორიანი და აზმანი შარავანდეთანი პირდაპირ აღწერს ამ სურათს და ამბობს, რომ რადგან გვირგვინის დადება ეკუთვნოდა ლიხთიმერეთს, ესე იგი დასავლეთ საქართველოს კომპეტენციას შეადგენდა, ამიტომ მოწვეული იქნა გაენათელი მთავარეპისკოპოსი ანტონ საღირისძე და ერთის მხრივ და მეორეს მხრივ რაჭის ერისთავთერისთავი კახაბერისძე, რომელთაც დაადგეს გვირგვინი თამარს. ხატი თავისი სტილით და შესრულების მანერით მე-12 საუკუნის მეორე ნახევარს განეკუთვნება და შესაბამისად აქ მოხსენიებული ერისთავთერისთავი ის კახაბერისძე უნდა იყოს, რომელმაც თამარს თავზე გვირგვინი დაადგა. შთამბეჭდავია ხატის სამკაულები. ეს არის სამი დიდი ზომის საფირონი, რომელიც თავის დროზე შესაძლებელია მძივებსაც წარმოადგენდნენ, ცენტრალური ნაწილი თავიდან ბოლომდე გასვრეტილია და სპეციალური ძაფია გაყრილი მასში სამაგრად და საფირონი ერთ-ერთ გამორჩეულ პატიოსან თვალს მიეკუთვნება, რომელიც განვითარებული შუა საუკუნეების ლითონქანდაკებლობაში ზურმუხტთან და ლალთან ერთად ფართედ გამოიყენება და მოგეხსენებათ თავისი ფერის თვალის გამო იგი სიმბოლურად სულიწმიდას უკავშირდება. სახარება, რომელიც მაცხოვარს ხელთ უპყრია, გამორჩეულია თავისი მოჭედილი ყდით. ნახევარფიგურა მაცხოვრისა ფრონტალურად გამოისახება, მარჯვენა ხელით იგი კურთხევის გამოხატავს, ხოლო მარცხენაში დახურული სახარება უპყრია, რომლის წინა პირი ყდა მოჭედილი აქვს და თავიდან ბოლომდე ქმნის ილუზიას მოჭედილი სახარებისა. ცენტრალურ ნაწილზე განაწილებულია ჯვარი, გულსაკიდი ჯვარი, შემკული ტიხრული მინანქრით. სამწუხაროდ ცენტრალური გამოსახულება ჯვარცმული მაცხოვრისა თითქმის დაკარგულია, მისი მხოლოდ ხელია გადარჩენილი, ასევე დაკარგულია იოანე მახარებლის ნახევარფიგურა. დარჩენილია ღვთისმშობლის ნახევარფიგურა მედალიონებში და ორი წმინდა მხედარი, წმინდა გიორგი და წმინდა დიმიტრი. მაცხოვრის ხაზზე გამოყენებულია მწვანეფონიანი ტიხრული მინანქარი. საგანძური თავის შესრულების მანერით მე-9 საუკუნეების მიჯნას განეკუთვნება. ასე რომ ეს მინანქარი ძალზედ გამორჩეულია და მნიშვნელოვან ადგილს იკავებს ადრე ქრისტიანული ხანის მინანქრებს შორის, რამდენადაც ხელოვნების ამ დარგის ეს გამოსახულებები მცირე რაოდენობით არის მოღწეული ჩვენამდე, თუმცა ხელოვნების მუზეუმში დაუმჯობო ტიხრული მინანქრების ამ კოლექციაში ადრე ქრისტიანული ხანის მინანქრებიდან ყველაზე მეტი რაოდენობა მაინც აქ არის თავმოყრილი მთელს მსოფლიოში.
მაცხოვრის ხატი შერეული ტექნიკითაა შესრულებული. მასზე გამოყენებულია ფერწერა, მოოქროვილი ვერცხლი და ტიხრული მინანქარი. თავდაპირველმა ფერწერამ ჩვენამდე სრული სახით ვერ მოაღწია. იგი გადაწერილი იქნა მე-17 საუკუნეში. მე-17 საუკუნის ფერწერაა ჩვენს წინაშე ამჟამად წარმოდგენილი, მაგრამ თუ მასზე კარგად დავიწყებთ დაკვირვებას, სრულიად ნათლად იკვეთება ის ძველი ფერწერის გარკვეული მონახაზები. კაცხის მაცხოვრის ხატი ქართული დეკორატიული ლითონმქანდაკებლობის ერთ-ერთ საყურადღებო ნიმუშს წარმოადგენს. დროთა ჟამმა მას ვერაფერი დააკლო. შალვა ამირანაშვილის სახელობის ეროვნულ მუზეუმში მრავალ სიწმიდეთაგან დაცულ საგანძურთა შორის თავის კუთვნილ ადგილს დღემდე ამაყად იკავებს.